მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში გვეყოლება ძალიან საინტერესო ავტომობილი, წარმოგიდგენთ 2003 წლის Mercedes Cl500. ეს არის მანქანა, რომელიც მე პირადად ძალიან ხიბლავს და მაინტერესებს და მინდოდა რომ გადამეღო, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო დეტალი აქვს. ეს არის რესტაილინგ მოდელი, ამიტომაც შეგვიძლია რომ დავინახოთ. აი, წინა ბამპერი არის ცოტა შეცვლილი, ფარებიც უკეთესია. ეს იყო ერთ-ერთი პირველი ავტომობილი, რომელსაც ზენონ ფარები ჰქონდა და ამითაც ძალიან გამორჩეულია. ასევე მინდა ხაზი გაუსვა მანქანის ზომას. ეს არის ძალიან გრძელი ავტომობილი, 5 მეტრია ლამის, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ 2 კარი აქვს, შეგიძლიათ შეამჩნიოთ ავტომობილის ზომა. კარის გაღებისას ეგრევე ამჩნევთ თუ რამდენად მძიმე კარია, მძიმე და გრძელი ეს კარი არის. საოცარად დიდი, ამიტომ არ წარმოვიდგენდი თუ ამ ხელა ზომის იქნებოდა ეს ავტომობილი. პირველად ვზივარ მე S კლასის კუპეში, ანუ CL-ში. რა თქმა უნდა, გვაქვს პრაქტიკულად ყველგან ხე და ტყავი. ამ ავტომობილში თქვენ ვერ შეხვდებით იაფასიან მატერიალებს. დავიწყოთ მოდი საჭით. როგორც ხედავთ, გვაქვს ხის საჭე, რომელიც არის ულამაზესი და საკმაოდ დიდი ზომის. მიგვანიშნებს, რომ თლად სპორტული საჭე არ არის, არის ელექტრო და თან მუშაობს. სავარძლის ფუნქციებიც ყველაფერი მუშაობს, როგორც ჩამჩნევ, რაც ასევე ძალიან გასაკვირი და მისასალმებელია, იმიტომ რომ როდესაც ეს ავტომობილი გყავს ჩემი აზრით, ყველაფერი უნდა გიმუშავებდეს. რან თითქმის ყველაფერი მაინც. გვაქვს რა თქმა უნდა მემორი სავარძლები, რომლებიც თვება და არის ძალიან დიდი ზომის და ასევე ძალიან კომფორტული. უბრალოდ შეხედეთ აი ამის ზომას. სხვა მხრივ ძალიან კარგად გამოიყურება ცენტრალური ნაწილი, როგორც ამჩნევთ, არის პრაქტიკულად ყველაფერი ხე და ის პლასტმასებიც, რომელიც აქ გვაქვს, არის საკმაოდ კარგი ხარისხის, სიმართლე გითხრათ. შეიძლება მთლად ისეთი ხარისხის არ იყოს, როგორც ამის წინამორბედი W140, მაგრამ დამიჯერეთ ძალიან ხარისხიანი ინტერიერია და მიუხედავად იმისა, რომ ასაკი გარკვეულწილად ეტყობა, მინდა გითხრათ, რომ კარგი ადგილია, რომ ასე ვთქვათ, განიტვირთო. გვაქვს ABS Sport რეჟიმი, ეს არის დაკიდების სისტემის გადართვა, გვაქვს Cl500 Sport და Comfort რეჟიმი, გვაქვს რა თქმა უნდა, ტიპტრონიკი, 5-დან 0 M13 ძრავი, რომელიც გამოიმუშავებს 306 ცხენის ძალას და 460 ნიუტონ-მეტრს. როგორც ხედავთ, ძალიან დიდი სივრცე აქვს კაპოტში და რაღაც ბევრი რაღაც შეიძლება ძალიან კარგად ჩაეტიოს. ეს არ არის გასაკვირი, რადგანაც ამ მოდელში ჩვენ გვქონდა ასევე 12 ცილინდრიანი ძრავებიც. M13 ძრავები ზოგადად გამოირჩევა საკმაოდ კარგი გამძლეობით და უნდა ითქვას, რომ ძალიან წარმატებული ძრავი იყო თავის დროზე. სანამ მართვაზე გადავიდოდეთ, გთხოვთ აუცილებლად გამოიწეროთ არხი, რათა სხვა ვიდეოებიც არ გამოტოვოთ. ეხლა გახსნის. დაი მეგობრებო, დავიწყეთ CL-ით გადაადგილება. გახურებული ყავს მანქანა. ამიტომ შეგვიძლია ცოტა მივაჭიროთ და რა საოცარი ხმა აქვს. მშვენივრად ვიცი, რომ ეს ავტომობილი დღესდღეობით აღარ არის ძალიან თქვათ სასურველი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ფასი აქვს საკმაოდ ხელმისაწვდომი, აღსანიშნავია, რომ ამის შენახვა არის საკმაოდ რთული და ძვირფასი, ამაზე მფლობელმაც ისაუბრა. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მფლობელს, რომ გამატესტინა ეს მანქანა, იმიტომ რომ არასოდეს ჯდა არ და მიმართავს CL-ი და არც S კლასი, ამიტომაც ეს ჩემთვის არის ძალიან საინტერესო მოვლენა. რატომ არის ეს მანქანა მაგარი? ერთ-ერთ მიზეზს გეტყვით. ეს იყო Mercedes-ისათვის თავის დროზე ერთ-ერთი საუკეთესო ავტომობილი, ანუ რაც ჰქონდათ, ტიპებმა ყველაფერი ჩადეს ამ მანქანაში. ყველანაირი ტექნოლოგია, ყველანაირი ხარისხი, ყველაფერი რაც საუკეთესო იყო, მაშინ Mercedes-ის არის ამ მანქანაში. ძრავი დავიწყოთ. გვაქვს 5-დან 0 ძრავი, 8 ცილინდრიანი M13, რომელიც სხვა მოდელებშიც გვხვდება, მაგრამ ვფიქრობ, რომ ამ მანქანას ძალიან უხდება. არის ასევე 12 ცილინდრიანი ძრავებიც, მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე უკვე ცოტა რომ მივაჭირე, არ მაქვს მე ისე დამოკიდებულება, რომ მაინც და მაინც ბიტურბო ძრავი უნდა კონდეს და 6-დან 0. ვფიქრობ, რომ ესეც სრულიად საკმარისია და ძალიან კარგი ხმა აქვს და როგორც ხედავთ, ძრავის ბრუნი მხოლოდ და მხოლოდ 1000-ია.
სირბილეს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, როგორც წარმოგიდგენიათ, ეს ავტომობილი არის ძალიან რბილი, ასევე ძალიან განიერი და ძალიან გრძელი, ამიტომაც ზომას ცოტა შეჩვევა სჭირდება. მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ იმავე თემას. ეს ავტომობილი როდესაც გამოვიდა ახლანდელი კურსით, სათვალეთ რომ ღირდა დაახლოებით 140.000 ევრო. 140.000 ევრო. ამიტომაც როდესაც ამ ავტომობილს ყიდულობ, რა თქმა უნდა, შენ მიიღებ გასაოცარ კომფორტს, ხმას, სტატუსის სიმბოლოს. ეხლა შეიძლება დღეს ეს ავტომობილი დიდად სტატუსი არ მიუთითებდეს, მაგრამ როდესაც მართავ სიმართლე გითხრათ, ახლა მე რო ვატარებდე ბევრად უფრო ძვირფას ავტომობილს, ვერ ვიგრძნობდი, იმიტომ რომ შეიძლება ეს ავტომობილი დღეს მხოლოდ 5, 6, 7, 8 გააჩინა, ხო? სხვადასხვა ფასები ღირს. ამ ფასების აკვატორიაშია, მაგრამ ამ ყველაფრის და მიუხედავად არის ძალიან მაგარი სამართავი. კიდევ ერთი საინტერესო მახასიათებელი, რაც ამ ავტომობილს გააჩნია, ეს არის დაკიდების სისტემა, რომელიც თავის დროზეც და დღესაც კი არის ძალიან კომპლექსური, რთული ბუნების, მაგრამ ამავდროულად ძალიან მაგარი. აი Mercedes-ი ესე კი არ უხვევს, არამედ ესე უხვევს. აი ეს არის სწორედ ის შემთხვევა, როდესაც ეს რეალობა შეესაბამება, რადგანაც როდესაც ავტომობილი შედის მოსახვევში, ეს დაკიდების სისტემა უზრუნველყოფს იმას, რომ ავტომობილი არ გადაიხაროს, არც იქით, არც აქეთ. და ეს გვაძლევს საშუალებას, რომ თავი ვიგრძნოთ კიდევ უფრო კომფორტულად და საკაიფოდ. რა თქმა უნდა, თუ ამ დაკიდების სისტემას რაიმე პრობლემა შეექმნა, ეს იქნება ძვირი, გასაკეთებელი, მაგრამ მაგარია, რა სიზავ ეხლა, რაც მაგარია, ისინი ყოველთვის ძვირია ხოლმე. რა კაი ხმა აქვს, კარგი. პრობლემა მე მითხრა, რომ ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ამის გლუშწელი და სწორედ მაგას ვიზავ. ძალიან მყისიერი პედალი აქვს. კოლოფს რაც შეეხება, გვაქვს 7 სიჩქარიანი კოლოფი, რომელიც მუშაობს ძალიან კარგად თავისი ასაკის გათვალისწინებით. მოდი აბა ჩავერთოთ სპორტ მოუდი. მოდი დაკიდების სისტემაც გადავერთოთ სპორტში. Active body control-ი, როგორც ვახსენე, გასაოცარი რამეა. მუხრუჭები, ნორმალური მუხრუჭები გვაქვს, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ავტომობილი იწონის ნამდვილად ბევრს, რასაკვირველია, გრძნობ, რომ ცოტა უკეთესი რო ყოფილიყო მუხრუჭები, ესეც არ აწყენდა ავტომობილს. და ეს ისეთი მანქანაა, რომელსაც მეც უდიდესი სიამოვნებით შევიძენდი. ანუ ზოგჯერ ხო იცით, გადავიღებ ხოლმე კარგ მანქანას, მაგრამ ვიტყვი რომ იცი რა, ძალიან კარგია, მაგრამ აი მე არ ვიყიდი. ეს ისეთი მანქანაა, რომელთაც ყოველდღიურად დიდი სიამოვნებით ვივლიდ. სიგნალიც კარგია. საკმაოდ კარგი კი არა, ძალიან კარგი მოხვევის კუთხე ჰქონია. ყველაფერი სპორტულ რეჟიმშია და მინდა გითხრათ, რომ მაინც რბილია. რა თქმა უნდა, ეს ავტომობილი არ არის სპორტსკარი, ეს არის GT ავტომობილი, რომელიც ასე ვთქვათ სპეციალისტია შორგზებზე გადაადგილებაში. ანუ ძალიან ბევრი კარგი რამე გვაქვს ამ მანქანაში, რაც შეიძლება ადამიანს ძალიან მოგწონდეს. 8 ცილინდრიანი ძრავი, საოცარი სალონი, ვიზუალი მე პირადად ძალიან მომწონს, ვფიქრობ, რომ განგსტერულად და მაფიოზურად გამოიყურება. და ამ ყველაფერთან ერთად კოლოფიც საკმაოდ ნორმალურად მუშაობს, საჭესრად შეეხება საკმაოდ მსუბუქია, მაგრამ ზედმეტად მსუბუქიც არ არის და აი ამ ხეს, როდესაც ვეხები, მაგრად ასწორებს რა, ვიცი რომ ეს რაღაც ახალგაზრდულად შეიძლება არ გამოიყურება, მაგრამ ამ ყველაფრის და მიუხედავად არის ძალიან სასიამოვნო. მანევრი ახლა სპორტული პადუსკა, როდესაც გავაქტიურე, მართალია, ანუ აღარ ქანაობს საკეთიქით მანქანა, საოცარია. ნამდვილად არ მოველოდი მე ამას თუ ასე კარგად იმუშავებდა. აბა შევდივართ მოსახვევში, ისევ ძალიან კარგია.
ავუნთოთ, იმიტომ რომ ამ მანქანით თუ მოძრავებ, რასაკვირველია, ცოტა ნაგლურადაც უნდა მოიქცე. ხა ვიღაცებს 1 და 6 ძრავი და 1 და 5 თუ უჭირთ ასვლა, ჩვენთვის რასაკვირველია ეს უმარტივესი, ანუ პედალს ცოტათი მივაჭერ ფეხს და მანქანა მიდის საკაიფოდ. ნახეთ სპიდომეტრი, სულ ცოტათი რომ მივაჭერ, ეგრევე მიდის და მიდის. ანუ არ თქი მჭირდება, რომ ტანჯო ავტომობილი იმდენად დიდი რესურსი აქვს ისწრაფის მხრივ. ხედით საკაიფოა. ერთ-ერთი ალბათ საუკეთესო ავტომობილი, რაც მე ამ ფასში მიმართავს, იმიტომ რომ აი მართვის ვიზუალური თვალსაზრისით, სისწრაფის თვალსაზრისით ამ ავტომობილს მინუსი არ აქვს. ამის ერთადერთი მინუსი რაც არის, ეს არის გამძლეობა და შენახვის ფასი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ავტომობილი შეგიძლიათ დღეს საკმაოდ ხელმისაწვდომ ფასად შეიძინოთ, დამიჯერეთ ძალიან იკაიფებთ. და არაფრით არ ჩამოუვარდება, ცოტა ისეთ არაპოპულარულ ასსაც ვიტყვი, მაგრამ აი მიუხედავად იმისა, რომ ეს შეიძლება იყიდო 7000-ად, დამიჯერეთ $80,000 მანქანებზე ცუდათაც კი არ დადეს. აქ 60 კილომეტრია, ამიტომაც შეგვიძლია გადავრთოთ ისევ კომფორტში, დავაბრუნოთ დაკიდების სისტემა, ასევე convenience mode-ში, ანუ convenience, ნახეთ სიტყვასაც კომფორტს კი არ იყენებენ, იმიტომ რომ ეს კომფორტი ზემეთად რაღაც ჩვეულებრივი სიტყვაა და ეს რაღაც ღარიბები სიტყვაა, convenience mode. ეს ის შემთხვევაა, როდესაც არ მინდა რომ მფლობელს თავისი მანქანა დაუბრუნო, მაგრამ როდესაც ავტომობილს პრობლემები შეექმნება, მაშინ ალბათ ისევ მომინდება. როდესაც ავტომობილს აქვს 87 ლიტრიანი ბაკი, ეს მიანიშნებს იმ ფაქტზე, რომ საკმაოდ ბევრ საწოლს მოიხმარს. ვიცი რომ ტესტ-დრაივების ყურება ძალიან მოგწონთ და ხშირად ვხედავ ხოლმე კომენტარებში თქვენს თხოვნას, რომ აი მეტი ტესტ-დრაივი გადაიღე და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ჩემი ჰობი. მე ამით პრაქტიკულად არავითარ მატერიალურ სარგებელს არ ვიღებ. ამიტომაც თუ ჩვენ გვინდა რომ უფრო ხშირად ვაკეთოთ ეს ტესტ-დრაივები და უფრო მაღალი ხარისხის, უფრო მაგარი მანქანები, ამ შემთხვევაში 1-2 სპონსორი ნამდვილად არ იქნებოდა ურიგო და ასე ვთქვათ, მომცემდა იმის საშუალებას, რომ უფრო ხშირად გადამეღო ეს ვიდეოები. სწრაფად სიარულით უსწორდება, ნელა სიარულით უსწორდება, ძალიან სწრაფადაც რო იარო, მაგ დროს უკვე ავტომობილი დაწევს ცოტა პადვესკას, ანუ დაახლოებით 25 მმ-ით შეუძლია დაწიოს დაკიდების სისტემამ სიმაღლე, რათა უფრო აეროდინამიკული იყოს მაღალი სიჩქარისას. ესეთი ტექნოლოგიური ნიუანსები გააჩნიათ მხოლოდ და მხოლოდ ძვირფას ავტომობილებს. ამ ძრავს ის მუღამი აქვს, რომ შეუძლია 100-მდე სწრაფად აჩქარდეს, შეუძლია 160-მდე სწრაფად აჩქარდეს და შეუძლია 260-მდე სწრაფად აჩქარდეს. ანუ ის მომენტი არ აქვს, რომ აი 200-მდე ადის სწრაფად და მერე ერხევა, არა. სწრაფია სულ ჩვენს წინათ საკაიფო მერსედესი, ამის დიდი ბაბუა. კარგი მეგობრებო, ეს იყო დღეისათვის სულ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მესიამონა ამ ტესტ-დრაივის გადაღება და ამ მანქანის გაცნობა. არასოდეს მიმართავს ამ ვიდეომდე S კლასი და განსაკუთრებით CL-ი, ანუ S კლასის კუპე და ეს იყო მართლაც რომ სასწაური გამოცდილება.